საუბრებს დავაზობთ ინგლისურ მწერალთან და დისიდენტთან, ისა კაზუელთან საუბრის მეორე ნაწილს. Просто грузинское ингушское отношение. Ყოლებისა და ინგუშების ურთიერთობას სათავეს უძველესი პერიოდიდან იღებს. მეფე ფარნავაზი ჩვენი სიძე იყო. საქართველოდან დაბრუნებული ინგუშებს ინგუშეთში ხშირად ეკითხებიან ხოლმე. ჩვენი სიძის ქანდაკება თუ ნახე და სურათი თუ გადაიღეო. დავით აღმაშენებელი კი, რომელსაც ინგუშები დავით დიდს უწოდებს, ჩვენი მეფეც არის. იმ პერიოდში ინგუშები დავითის ქვეშევრდომები, ერთი სამეფოს ნაწილი ვიყავით. განსაკუთრებით მჭიდრო კავშირი ჰქონდა თეიმურაზ მეორის მეფობის დროს. მაშინ როდესაც თქვენ სპარსი დამპყრობლების წინააღმდეგ იბრძოდით, ჩვენ კი ყაბარდველი თავადების განმათავისუფლებით ინგუშურ მიწას. ქართველებს ციმბირის ბანაკებში დაუმეგობრდა და ამეგობრობა მთელი ცხოვრება გასტარა. სწორედ იქ გაჩნდა ინგუში დისიდენტისთვის კავკასიის ერთიანობისა და თავისუფლებისთვის კავკასიელთა ერთად ბრძოლის იდეა. встретил своих будущих из банакებში შევხვდი პირველად ჩემ ძმებს. მე მათ სხვა სახელს ვერ დავარქმა. ესენი არიან აძგანსონებული ზაურ ქობალია და მისი ბიძაშვილი ინდიკო ქობალია, ბიჭიკო სანაია, ედემ კვირტია და ცხონებული გურამ ფარცონია. ერთმა სასუფეველი და უმკვიდროდ. და იყო კიდევ ერთი, ალიკო მელაძე, ჩვენზე უფროსი და საოცრად განათლებული ადამიანი. შემდეგ ის საქართველოს პირველი პარლამენტის წევრი იყო. სვიად გამსახურდია ეს დროს. ჩვენი გინგუშება და ქართველობა და არ ვიყოფოდით. ვიცავდით ერთმანეთს. მოგეხსენებათ, ბანაკებში მხოლოდ სიტყვით ვერ მოაგვარებ პრობლემებს და ზოგჯერ ხელის მოკრავაც გჭირდება. ჩვენ ერთად ვიყავით ერთმანეთის იმედად და ნუკიშად. კაგებას ყველა მცდელობა ჩვენ შორის შუღლი დაეთესა, ან როგორმე ერთმანეთს დავიშორებინით, კრახით მთავრდებოდა. პირიქით, ყველა ასეთი მცდელობა ჩვენს მეგობრობას კიდევ უფრო განამტკიცებდა. საუკუნის 80-იანი წლების ბოლოს საბჭოთა კავშირის რესპუბლიკებში, განსაკუთრებით კი ბალტიისპირეთსა და კავკასიაში ეროვნულ გამათავისუფლებელმა მოძრაობამ პიკს მიაღწია. ისა კაზოევი, რომელიც მთელი ცხოვრება საკუთარი ქვეყნისა და ხალხის თავისუფლებისთვის იბრძოდა, იმ პერიოდშიც რა თქმა უნდა ჩრდილო კავკასიელთა ეროვნული მოძრაობის ერთ-ერთი ლიდერი გახდა. Когда началась კავკასიაში ეროვნულ გამათავისუფლებელი მოძრაობა დაიწყო, ზვიად გამსახურდიესა და მერაბ კოსტავას დაუმეგობრდი. ჩეჩნი აი ეს ადამიანები დღეს აღარ არიან. დაუმკვიდროთ ღმერთმა სასუფეველი. ახლაც მათი საფლავები მოვინახულა. უცნაურია რომ საქართველოში მათ პორტრეტებს, გამოსახულებებს ან ძეგლებს ვერ სათხედავ. თუ ვინმე ცდილობს რომ მათი სახელი და ხსოვნა დაფაროს, ვერაფერს გახდება. ეცადო ხალხს დაავიწყო ზვიად გამსახურდიესა და მერაბ კოსტავას ან ჯოხარ დუდაევის სახელები. იმას გავს ამტკიცებდი რომ ყაზბეგის ღრუბლები დაფარული მწვერვალი არ არსებობს, იმიტომ რომ დროებით არ ჩანს. მერე მზე ღრუბლებს გაფანტავს და მთაც გამოჩნდება. ინგუში მწერალი მიიჩნევს, რომ ჩვენ ერთი იბერიულ-კავკასიური ოჯახი ვართ და ძალიან მჭიდრო გენეტიკური ნათესაობა გვაკავშირებს. ნაშე ჟილო სიცხეებს. ხშირად მომყავს ხოლმე მაგალითად ძველი დროის ამბავი. დიდი ხნის წინ საბჭოთა კავშირში, გროზნოში, კინოთეატრ სამშობლოში ფილმი „მამლუქი“ გადიოდა. ყველა სეანს უამრავი ადამიანი ესწრებოდა. მოდიოდნენ არამხოლოდ გროზნოელები, არამედ ქალაქის გარშემო სოფლების მოსახლეობა. ამბობენ ძალიან მაგარი ფილმია ვაინახების გადაღებული გეგონება. ყველა თვლიდა რომ მამლუქი აუცილებლად უნდა ენახა. მეც წავედი მეუღლესთან ერთად. შევიძინეთ ბილეთები და დავსხედით. დარბაზი სავსე იყო, ძირითადად ვაინახებით. ვუყურებთ, მიდის ბრძოლა, მოიტაცებენ პატარა ბიჭებს. ერთი საფრანგეთში მოხვდება, მეორე არაბეთში. პირველი საფრანგეთის არმიის ოფიცერია, მეორე მამლუქების ბელადი. ბოლო ბრძოლის სცენაში მამლუქი მეგობარს ხვნით სასიკვდილოდ დაჭრის და ის ხეიდან ჩამოვარდისას ამბობს ვაინანა. ნანა სხვათაშორის ვაინახურა და დედას ნიშნავს და უნდა გენახათ რა ხდებოდა დარბაზში. ხალხი უბრალოდ წყობიდან გამოვიდა. მიგძენო ჩემს გვერდით ვიღაც კამიდან ჩამოვარდა. მოუტრიალდი და დავინახე რომ ჩემ ცოლს გული წასვლოდა. ქალები ტიროდნენ, კაცები ფეხზე წამოდგნენ, უჩინარ მტერს მურს უღერებდნენ, ემუქრებოდნენ და ყვიროდნენ, თვალები გაფართოებოდათ. რუსებს შეეშინდა და დარბაზიდან გაიქცნენ. მე თვითონ გავოცდი, ისეთი ამბავი იყო. თუმცა ყველაფერი ნათელია. ეს სისხლის ყივილია. ჩვენში ეს ძალიან ძლიერია და ინებოს ღმერთმა რომ კიდევ უფრო გაძლიერდეს. ანუ ქვეყნის ერთგული მეგობარი ყველაზე მეტად იმას განიცდის რომ საქართველოში მრავალ შვილიან ოჯახებს ძალიან იშვიათად ხედავს.
ინგუშიმ წერალი ამბობს, რომ ქართულ ხალხთან ერთი მთავარი სათხოვარი აქვს. არ შეუშინდნენ გაჭირობას და ქვეყანას ბევრი შვილი აჩუქონ. უნდა შეგვეშინდეს, რომ მათ რჩენას ვერ შევძლებთ. ჩვენ კი არ ვზრდით მათ, უფალი ღმერთის ზრდის. შეხედეთ ფრინველებს, ან გარეულ ნადირს, ვისაც ჩვენ არ ვაჭრობთ. ისინი ხომარი ხოცებია, ცოცხლობენ და საკვებიც აქვთ. ადამიანები კი ღმერთს როგორ უყვარს და განამიგვატოვებს. ბევრი, ბევრი შვილი სჭირდება საქართველოს. ეს ჩემი უმორჩილესი თხოვნაა. არც კი ვიცი, როგორ გამოვხატო ეს სურვილი. მინდა, რომ თითოეულ ქართულ ოჯახში შევიდე და ვთხოვო, რომ ბევრი შვილი ხავდეთ. ამ ქვეყნად ყველაზე ლამაზი მუსიკა, აგურის რწევის ხმა, ყველაზე საოცარი სიმღერა კი დედის ნანა.